სახელითა მამისათა, დadzისათა, დასულისა, წმინდისათა ჩვენთან არს ხმა. უფლის დიდებით შესვლა იერუსალიმში. აი დღეს არის ეს დღე. და გუშინდელი დღიდან ჩვენ გადავედით უკვე სახარების დროზე. ანუ ყოველი დღე ღვთისმსახურებაში არის აღწერა იმისა, რა მოხდა ზუსტად ამ დღეს და ამ დროს. აი დღევანდელ დღეს უფალი დიდებით შევიდა იერუსალიმში. და კარგად რო გავიგოთ ამ დღის მნიშვნელობა, მე მინდა დავიწყო საუბარი პარასკევიდან, დიდი პარასკევიდან, რომელიც გვიახლოვდება. ზუსტად 5 დღის შემდეგ მოხდება იესოს გასამართლება. და სასამართლო პროცესი სანამ დაიწყება, პილატე ყველას თანდასწრებით გააგზავნის თავის მაღალ ჩინოსან მოსამსახურეს, პასენაკი ესე ეწოდებოდა ამ თანამდებობას, რომ სასამართლოზე შემოეყვანა იესო. და ეს პასენაკი მოიქცევა ძალიან უცნაურად. როდესაც მივა იესოსთან თაყვანისცემს, მოიხსნის თავის მოსასხამს, დაუფენს და ეუბნება დადექით ჩემ მოსასხამზე და ესე უნდა შეგიყვანო სასამართლო პროცესზე, რაზეც ებრაელები, რომლებიც არიან შეკრებილები, ძალიან დიდ უკმაყოფილებას გამოთქვამენ. რა თქმა უნდა, პილატესაც ძალიან გაუკვირდება ეს აქციელი და დაიბარებს და ეტყვის, რას აკეთებ? რატო აკეთებ ასე? და ეს პასენაკი ეუბნება, რომ ზუსტად 5 დღის წინ, როდესაც დიდი ხალხმრავლობა იყო და როდესაც იესო შემოდიოდა იერუსალიმში, შენ მე გამაგზავნე რომ ენახა და მომეყოლა შენთვის რა ხდებოდა. და როდესაც მე მივედი, დავინახე რომ ეს ადამიანები, რომლებიც აქ არიან შეკრებილები, იქცეოდნენ ასე, იხდიდნენ თავიანთ ტანსაცმელს და ფეხქვეშ უფენდნენ. და ეუბნებოდნენ ოსანა, რაც ნიშნავს გვაცხოვნე ჩვენ. ანუ როგორც ღმერთს ისე მიმართავდნენ. იმიტომ რომ ცხონება, ანუ სიცოცხლის მინიჭება მხოლოდ ღმერთს შეუძლია. გაკვირვებული პილატე ეკითხება ებრაელებს, მართალია თუ არა ეს, რასაც ჩემი მოსამსახურე ამბობს და ისინი ეუბნებიან, დიახ, ასე იყო. და მეორეჯერ გააგზავნის, ის კიდევ ერთხელ წევს თაყვანს, დაუფენს თავის მოსასხამს და შემოიყვანს ასეთნაირად სასამართლო პროცესში. აი ეს ხდებოდა დღევანდელ დღეს, როდესაც ხის რტოებს თავიანთ ტანსაცმელს ადამიანები უფენდნენ იესოს დიდებით მომავალს იერუსალიმში. და გავიდა 5 დღე და ზუსტად იგივე ადამიანები იძახიან, ჯვარს აცვი ესე. რა მოხდა, რა შეიცვალა ამ 5 დღის განმავლობაში? თუ 5 დღის წინ ესენი თვლიდნენ, რომ იესო არის მაცხოვნებელი, რომელიც სიცოცხლეს, ცხონებას ანიჭებს, რა მოხდა ამ 5 დღის შემდეგ? ან მეორეს მხრივ, რა აუცილებელი იყო უფლის დიდებით შემოსვლა იერუსალიმში აი ესეთი საოცარი ბრწყინვალებითა და საოცარი ზეიმით? რატო იყო ეს აუცილებელი? აი სწორედ ეს არის მთავარი თემა დღევანდელი ჩვენი სახარებისა, დღევანდელი ჩვენი დღესასწაულისა. ნუ თუ ხალხის მეხსიერება ასეთი ხანმოკლეა. ნუ თუ 5 დღის შემდეგ აღარ უნდა ახსოვდეს ადამიანს, თვითონ როგორ იქცეოდა 5 დღის წინ და როგორ სცემდა თაყვანს უფალს და როგორ იძახის დღეს ჯვარს აცვი და სისხლი მაგისი ჩვენზედა და შვილთა ჩვენთაზე და ესე ყვიროდე. აი რა მოხდა, რა შეიცვალა? ნუ თუ ასეთი ხანმოკლეა ადამიანის და საერთოდ ხალხის მეხსიერება. რა თქმა უნდა არ არის ხანმოკლე და სწორედ აი ეს უფლის დიდებით შემოსვლა, იმიტომ იყო აუცილებელი, რომ ადამიანს გაეკეთებინა არჩევანი. სინამდვილეში ვინ არის ის? სინამდვილეში ეს არის, ვინც ღმერთს თაყვანს და იძახის ოსანა ძესა დავითისა, თუ ეს არის ის იგივე თვითონ ის ადამიანი, რომელიც ამბობს ჯვარს აცვი. ეს იყო ნამდვილი დღევანდელი სიტყვებით რო ვთქვა, წმინდა წყლის манипуляცია, რომელიც შესაძლებელია რომ მოახდინოს საზოგადოებას. ეს ჩვენ გვეხება ყველას. დღეს ესე ხდება. დღეს ასე ხდება. ადამიანები ხშირად იქცევიან ისე
გაჰყვირიან ისე, როგორც არ ფიქრობენ. მაგრამ გარემოებათა გამო, ვითარების გამო შესაძლებელია ადამიანის დიდი რაოდენობაზე, მასებზე მოახდინოს ზემოქმედება, მოახდინოს манипуляცია. იქნებ ის იყო манипуляცია, როდესაც ისინი იესოს სცემდნენ თაყვანს და იქნებ ესე ფიქრობდნენ მართლაც, რომ ჯვარს უნდა გაკრულიყო. ვინ იტყვის ამას? ვინ იტყვის და ამას იტყვის დრო და ისტორია. აი 2000 წელი გავიდა და ჩვენ დღეს ვიკრიბებით ყოველ წელს და ყოველ წელს ვიმეორებთ ამ სიტყვებს დიდება და ოსანა. აი ამ სიტყვებს ვამბობთ უფლის მიმართ და ეს არის ნამდვილი მეხსიერება ხალხის. აი ეს არის საზოგადოებრივი მეხსიერება, რომელიც სინამდვილეში ძალიან ხანგრძლივია და შეიძლება ითქვას მარადეულია. მიუხედავად იმისა, რომ იგივე ადამიანებმა ეს ჯვარს აცვეს იმეორეს, გავიდა დრო და როდესაც გაიფანტა ეს უცნაური რაღაც საშინელი ღრუბელი, რომელიც თავს მოახვიეს ამ ადამიანებს, მაშინდელმა ხელისუფლებმა. აი ადამიანებმა მოინანიეს ეს თავისი ცოდვა და შემდეგ დარჩენ აი 2000 წელი გავიდა და იმ ადამიანების სახელები არავინ არ იცის დღეს, ვინც მაშინ ესე იქცეოდა. და იესოს სახელი კი დარჩა და საუკუნეთა შემდგომაც კი რა თქმა უნდა თავარი სახელი იქნება ადამიანთა მეხსიერებაში. ასე რომ დღევანდელ დღესასწაულს პოლიტიკური ელფერი აქვს, რა თქმა უნდა. ეს არის აი საოცარი მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება манипуляცია მოახდინო ადამიანებზე და იგივე ადამიანებს, ვინც მიდიოდა და ტანსაცმელს იხდიდა და ფეხქვეშ უფენდა ათქმევინო ჯვარს აცვიე. ამიტომ ყურადღებით ვიყოთ, ფრთხილად ვიყოთ და დავიმახსოვროთ უფლის დიდებით შესვლა იერუსალიმში, რომელიც არის ბოლო გამხნევება, შეიძლება ითქვას, ბოლო გამხნევება ზუსტად ერთი კვირის თავზე ჩვენ ვიდღესასწაულებთ ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომას. ღმერთმა დაგლოცოთ ჩვენთან არს ღმერთი.